მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქართულ სოფლიდან, სოფელ ბაზგირეთიდან და გაგაცნობთ აქაურ ქართველებს. გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? Gürcüce pek fazla bilmiyoruz. Bilmiyoruz maalesef. როგორ ბრძანდები? ქართული არ იცი bilmiyorum გურჯი. რატომ? შენ იცი, შენ. აქ ცოდნია და უკვე ცოდნია. გიგასკებნე ვაშკე გურჯი დაგელაპარაკებო, გარიციო. Hasan Yılmaz bizim burada amcanın oğludur ya gelmez. ქართულად მითხარ, ქართულად. Türkçe siz bilmiyorsunuz. გამარჯობა. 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 რა ქვია თქვენ? დურსუნაი ქვია. მე ომარი მქვია. ომარი. ბათუმიდან ვართ. ბათუმიდან. ჩვენაც რაც ამ სოფლიდან ვარ, ამ სოფელში გამზდარი ვარ. ხოჯელიში რეთმენი ვარ, მასწავლებელი მე თქვა. მასწავლებელი ხართ? ხო, ძალიან მე მგონი თქვენ გირეკავდათ რომ აქ მასწავლებელიაო ერთიო და ის მოგიყვებაო ამ სოფლის შესახებ. ახლა მოვალ მე. ახლა მოხვედი? ხო და უნდა მოგვიყვე ამ სოფლებთან დაკავშირებით. აქ მასწავლებელი სხვა კიდო აქ არის. მე რა შენც მასწავლებელი ხარ? ხო, მეც მასწავლებელი ვარ. ხო და ამ სოფელზე უნდა მოგვიყვე რამე. ეს ჩემი სახლი ეს არის. ენძილე ხალა. არა, არა, Hoş bulduk. Kay var Şenay Cebi. Maşallah. Maşallah. Kay xarsu. არ გეტყვის რა. რაიდა თესილი გაქვთ ხალა? ლობიო. რა ჯერს რას აკეთებ ჯერს? ჯერი საჭმელი. ქართულს რას აკეთებ ქართულს? გაუმარჯოს. ხო და გააგრძელე აბა. ფხალობია იცი, ფხალობია. ეცა. ამ ბებია მიცის ეს დახული მყავს. ეს ჩვენი ნენა იყოფილა აგერ. მე ამა ვიცნობ ინტერნეტით. მაგ ინტერნეტში, ტელევიზიონში ისცნობ მაგას. ბებო, გამარჯობა ბებო. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ბრძანდები ნენი? გამარჯობა, გამარჯობა. მე შენ გიცნობ, ტელევიზორში გნახე მე შენ. გურჯისტანში გინახე მე შენ. Seni herkes seyret. რა კაი ხალხს მოწონ ხარ, რა კაი ბებიაი, რა კაი ბებიაიო. წინ მეყვანეს და იქ მალაპარაკეს იყვნენ რა იქნა მე. ხო, რამდენი წლის აბზანდები, რამდენი წლის? არ ვიცი, ტყუილი რადენ თქვა, არ ვიცი. იუზიო ამბობენ ამა, არ ვიცი. იუზი რამდენია? იუზი. ასი? ასი. იქნები, შენ მაგარი ხარ. ასი, ხო. ხო, ეს არის შენი სახლი? ქვეშანი ჩემ. აჰა. ამათი ამა მომცეს. ხო. დამაყენეს. ადლისთვინ მოგცეს. ჩემი თეიძე იყო და ამისტიანა ნენე. და გიმიღეს კარი ან რადიოს. მე ერთმა დღეომრით გააძღო ჩემი დუსუნა. მე ერთმა ჯანის დაღიმე. ბებო. მომისმინი ახლა შენ. აქ დაიბადი, აქ გეიზარდე? ხო, აქ გათხოვდი? აჰა, აქ გათხოვდი? არ იყო გათხოვილი? არ გათხოვილ ხარ? არა, არა, არა. შვილი. ხო და დურსუმბიძა მოგცა ესა ხო? ამან მომცა იშდა სახლი. ხო. ღმერთმა ხეირი მიცეს, ღმერთმა ხეირი მიცეს. ამინ, ამინ. მე ერთმა ალლა პირადი ვერ მასწ. ხო. ალლა ჯანსაღლობ ჯანსაღლობ. ხო. სხვა ახლა რამეს მოგვიყვები ახალგაზრდობაში რომ ბაღნობას მომიყვები შენს ბავშვობას. ვიცა დამავიწყდა გე არა წევდა შვილო რა იქნა. აღარ მახსოვს კი არაფერი. აბა რა გახსოვს რა რაღაცა გვითხრა. რა მახსოვს დღეს რომ რაც ხავქენე ის მახსოვს. რამე არ მახსოვს. კარგი აბა კარგი. საყო ლა რა ძიროს. ღმერთმა კიდევ ასე ჯამთელად დიდხანს გამყოფნოს. და არ მესმის. დიდხანს გამყოფნოს ჯამთელად გამყოფნოს. წინამბარაბეს. მე ერთმა თქვენ მოვწინ ჯანის სახე. გარუნია. იცოცხლე გაიხარე. ტახტები იყო ავსილი ტეხი აღარ არის. დავარდათ ტელი ვიცი. რომელი ლოცვა იცვი მითხარ აბა? რომელი ლოცვა იცი? რომელი ლოცვა? რომელი ლოცვა ერთი არის რა. ხო, ილოცი აბა. ხო. რას უხდება ეს ლოცვა, რასა? აბდესტი მიოხდურ და ჩოხოხია. ქართულად მითხრა. მე ვისტი. რა კაი გოგვები არიან? ლამაზი გოგვები არიან. მაშალლა, მაშალლა, მაშალლა. ხო, ლამაზი და ხო. მაშალლა, მაშალლა. მე ლამაზი არიან და ბებო, ფოტო გადავიღოთ მე და შეიძლება? ახლო მოვიდა მითხრა. ფოტო რომ გადავიღოთ შეიძლება შენთან? ფოტო. არის ინახავ კიდე თუ არ მოვხდი. ესე არა არ გვითხოვ. არა არის. ცხელი იმდენი ვიარეთ და გაცხელდა. ო ცხელი იქ სკანი შარას გინოჯინეპუ სკანი დუდიმი დამიღურუ შკვაკი კარგი მოკილეპუ სკანი დუდიმი დამიღურუ დიდო უდონა. გაუმარჯოს! გამარჯობა. როგორ ბრძანდები? იცი ქართული? ცოტა? რატო? და გავიწყდა? ძალიან კარგი. კაი სოფელი გაქვთ, კაი. ო. ჩვენაც ლამაზი ქვეყანა გვაქვს და ჩამოვიდით იქ გვესტუმრეთ. შენით წამოვიდ. პენსია გაქვს? არ მაქვს. ო. ო, წამოვიდ. მოგეწონებიან იქაურობა. მობრძანდი ასე გამოიდი შენს დაგელაპარაკო ერთი. მოდი. მაი რა შენი? ჩემი შილია, შვილი. შილები ხართ? არ ჩხუბობთ? შილებმა ჩხუბი არ იცით? გამარჯობათ. მადლობა. თქვენ ყოფილ ხართ ბათუმში? არა, ჰიჩ არ ვიყავ. ჩამობრძანდით ნახეთ, თქვენი სამშობლო ნახეთ, იქ არის თქვენი სამშობლო. რამე ჩეთინი არ არის სულ. მაცე 1 საათი შეიძლება უჩერეთში იდგე და მეტი არაფერი. ჩამობრძანდით. ინშალლა. ჩვენ აგე ქართველები ვართ, უნივერსიტეტის სტუდენტები არიან და დადიან ასე, ნახულობთ ჩვენ ქართველებს. კარგად იყავით აბა. ო ბაბუ. გამარჯობა. რა ქვია თქვენ? ისლამაი. ისლამი. რამდენი წლის აბრძანდებით? თითმის შედი. თითმის შედი ამდენია? 77, 7-7, ხო? აქ ახლა რა საქმიანობ? არაფერა აქ ზაფხული მოვდივარ, ზამთარი წავდივარ ისმე. ყველასო ვეკითხები, ყველა მაგას მებნევა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. კაი ხართ? კაი ვართ, კაი ვართ. ჩვენს კაი ყავით და ჩვენს კარგად ვიქნებით. მაგარი ხალხი ხართ, გენაცვალეთ სულში. აქევრია. ბათუმი. ბათუმი. ჰაიდე კარგად. კარგად. ხო და აქ შენ აქ დაიბადე, აქ გეიზარდე? აქ გევიზარდე, აქ. ავატარი. ეხლა შევშეტავა კაზაში. დიალიზში შედის, დიალიზში. მაკინაში, აი მარაბაში ხო. მე აქ დავიბადე 20 წლამდე აქ ვიყავ, 20. მე გადახვედი ქალაქში. მე მერე რიზეს წავერ. ჩაი ფაბრიკაში ვისაქმე მომხსენე. ჩაი ფაბრიკაში. ახლა პენსიაში. იქედანაც იზმის წავერ. ელისენე იქ ვარ, იქ იზმის. აჰა. ახლა ისვენება გამოსული. ხო. კაია, კაი. საფხული მოვდივარ, ზამთრ წავდივარ. აღვებიც იქ არიან, იქ საქმობენ მთელი. სახლები აქვს, მთელ მეც მაქვს. აი. კაი აბა, კარგად იყავით აბა. ბათუმ გამივალით ერთი 5 საათ ვიყავით, მე ვიარეთ თქვენ. მოგეწონა? ხო, მე მეწონა რა. ო, კიდევ ჩამოვიდ, კიდევ. კარგად ვანდებოდი აბა, კარგად. ქემალ-ფაშადან ახლო ყოფილა, ყოფა ქემალ-ფაშა. კი ახლოს არის, იქავე. იქედან გაველით, იქედან. გამარჯობა. გამარჯობა, გასწორ. ჩემი სახელი ომარი. ჩემი იაშარა. იაშარი. რამდენი წლის ბრძანდებით? 66. არ გეტყობათ. არ მეტყობა, მადლობა, მადლობა. ძალიან კარგი სოფელი გაქვთ, ძალიან კარგი. აი ნახე, აი მართლაც რა სასწაულია ნახე რა. რა სასწაული სოფელია ნახეთ. ახლა გასაკეთებთ აქ, რა საქმიანობთ? მე პენსიაზე გადასვდი ვარ, პენსიაზე ხარ. პენსიაზე ვარ. ყოფნის პენსია? არ ყოფნის, მაგრამ საქმე არ არის. ბავშვი თავისი საქმე აქვს, ხო? საქართველოში ყოფილ ხარ? ევრი. ყოფილ ხარ ესე? პირველად იგი საქართველოს ტურიზმი იგებოდი. აა, ყოჩა. ჩხეიძე თემური მყავდა იმაში ბათუმში. ჯემალ ჩხეიძეს შვილი იყო. კობულეთი იყო, ბათუმი იყო, რა ვიცი, თბილისში ბორჯომში მყავდა ლენიკოი. ყოჩა. ტურიზმი ვატარებდი, ხო. ახლა ესე იგი აქ ზაფხულობით მოდიხართ, მერე ზამთარში მიდიხართ? ზამთარში ბავშვთან წავდივარ. ბავშვები მყავს. კარგი აბა, კარგად ბრძანდებოდე. კარგად იყავით. ყოჩა! ყოჩა! აქაური ქართველია რომ იცოდეთ, აქაური ქართველია. არა. მოდი. საფლავიდან გაისმის დაღუპულ-გაზახილი, აფხაზეთი საქართველო არის. საფლავიდან გაისმის დაღუპულ-გაზახილი, აფხაზეთი საქართველო არის. შევშალეთ და უმშველოთ მხარი. ჩვენ ზემოდან დაგვწერის დაღუპულთა სულები, აბხაზეთში მოვიხადოთ ვარი. ჩვენ ზემოდან დაგვწერის დაღუპულთა სულები, მათ წინაშე მოვიხადოთ ვარი. ჩვენ ზემოდან დაგვწერის დაღუპულთა სულები, მათ წინაშე მოვიხადოთ ვარი. ადგილებ რა ქვია, ადგილებ იმ ტყეს, სერებ, სახელი არა? აქ ზემოთ სათავე არის ფესტივალის ალაგი. სა ზეით? ხო, ზეით არის. ფესტივალის? ახლა რომ ტარდება ფესტივალი ერთ კვირაში? ჯუმართის წინა იქნა, საფრე ჯუმართის. მაგარი ფესტივალია. ფრენა ლამაზი. ერთი რა მითხართ იცი? მაი ცეკვა თუ ან სიმღერა ვინმე მიცის? ცეკვა სიმღერა ქართული. სიმღერა, სამობა და იგი. აქ არის ციან. ჰაგზე კი დადგით იმ არაბათან იმ სახლში წუხელი მოვიდა იმან იცის იგი. სიმღერა იცის თუ ცეკვა? ვალლა ის სიმღერა არ ვიცი. იცის თუ არა? დანცი იცის ცეკვა ხო? ქართული ძველებური? იმან იცის, იმისი კაცი იქედან არის. ნეშიზია. რამზეს ინეგოლი. ინეგოლიდან არის? ხო, გურჯი ყოფილა მაშინ და იქ გადასული. ჩვენი გადასული. ინეგოლ ცხოვრობთ? ხო, ზამთარში იქ ვარ. ინეგოლში ბევრია ხო? ხო, აინე, არიან. იქ ასწავლიან ქართულს? ვალლა, ჰერონდა არის აწავლია. ახლა შემოიდა კითხვები, შემოიდა წერა კითხვა. გავლეწევდით. თერ ბუღდას ცალკე, ქერ ცალკე მესელა. ახლა კალო არა, ფაჭვა არა, არაფერი არა. ახლა რა არის? ახლა დასვენებაა, რაჰათია, რაჰათი. ხარებით დახნავდით ხო მიწას ხარებით? ელბეთ. გუთანი ქონდა თუ ჯილღა? არ უნდა იყო. არ უნდა. შეშიდა. ის თვითონ ერთი ხნავდა, მოდიოდა ფარაზე და? არა, თესა თავით. გუთანი მემრე გამოიდა, არ უნდა იყო. ხის ჯილღა. ჩვენთან ჯილღას უძახიან. ჯილღა, ხო, ჯილღა. ხის იყო და ქვედან კინისის კანი. ხო, გუთანი მაგრამ ხის. მიწა რა ფერია? სუბუქი მიწა არის? არ არის, ჩვენი სუბუქიც არ არის, ძიმე არის. ძიმე მიწა. ამა მოსავალი მოდის, ხილი არის, ყველაფერი არის. ცოტა ძიმეა და აქ სურევანი სუბუქის მიწა. სუბუქია იქ? ეს იმბო ვაკესოფელია, ვაკე, აი ეს არ არის გვერდი. ხო, ეს აი თქვენი ძეგვე. ბიჭები. ეს აქაურები ყველა მოგვეყვანა და ყველა სეყურებია ერთი, ყველა მოგვეყვანა ერთად. Kukumela.